გამარჯობა. 2012 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ შემოწირულობების სახით 20.071.268 ლარი მიიღო. ამ თანხების წარმომავლობით დეტექტორი არჩევნებამდე დაინტერესდა და პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ კანონის შესაძლო დარღვევებს გააშუქა. ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური ცვლილებების ფონზე ირკვევა, რომ ნაციონალური მოძრაობის შემოწირულობების დიდი ნაწილი იძულებით ჩუქნდა მართველ პარტიას სოლიდურ თანხას. Cine s-a arceunat politicuri partiei bistui șețirului tanhebis țarmo mauloba, ertertii coelazeți heli temaigo. Auditi seronului biuro, agearime bda coelaz, vinți tanhas opozițiuri politicuri zala șețirauda. Holonați mozrao bisemom țiruele bit practiculat aras dros da interese bula. David Matarashus, Gurjanshi, Jartis Mimhebi Punktiaks. Man Orietas Tormeditris Samagustos National Ormozraobas, Ormuztats Hrametietas Hras, Ormuztarwalari Shestira. Gurjanis poliția, nu mai băbari gătire, avicii rog, gădăm de săcuri am făcut. Nu gădăve dîriu, gădăve dîriu, mi-ți caro, xvalo, șeni, da xvare băm cîndă, obrat, patara, operație, mag, mai și gasa că te vedo, tușeni cîndă, pe tușam o voltuli și gătți zău. Gai, mi-ți cîndă, tu gădăi la barat. Oda da da staff de șehodra da da bitcoin, marketilis cîndă tot. Cât da, dat că muli dru armovi, da, de câmi re da ure, că rășcui mi-ți cîndă, tu gelo de gătți, cu gara săcuri mag. Oda bam bodishi o mever chamovedi oda chei megobari dakvdeba ora da is getqisurats una is mogiqveba qualapers ro is getqisurats una gaagetu kaimet gi bocha tbilisi chaslis shemdeg david matarashvilis kakhetis guberniis tanamshromeli georgi kokiashvili shekhda isini ertad tsavidnen natsionaluri mozdraobis ofisshi sadats matarashvilis 60000 lari gadastses galonkasan mankhara gavacheda ik shemiqvara i artvitsod egra sheroba iqo da mepitseba arvitsod Roșevedi mașini mi-au plisat atunci, ca vira. Mă așa mi-a plisat, se tot așa da, mi-a plisat, puli momce, da, spuli unar, și gagarit, ho, ai mangarize, mangarize, sunt numeri, sunt momce. Besic Topčišvili de doplist garoșit haurups. Isic permerul meurneo basedzeva. Topčišvil s ProCredit Bank și otmuțta samieta slarianis eschiaks. Man naționalul mozroba samuțiata silari șestira. Dres Besic Topčišvili țahiareps rom espuli naționaluri mozrobis opis șimistes. Damirica de Topčišvaros municipalitetis gamgebelis moadgilem Alika Alpoveșvili. Rom misuli havi da șeuhodrodi. Miuedi მითხრა რომ ხვალ მეორე დღეს 7 აგვისტოს ნაციონალური ცენტრალური ოფისში უნდა ჩავსულიყავი და თან მქონოდა პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. სხვა საუბარი იქ არ ყოფილა. Ну წავედი მეორე დღეს ჩავედი. იქ იციან, შეხვდებიან, ну ასე გადმომცა. შემხვდნენ შეგვიყვანეს ცენტრალურ ოფისში, ოფისის შესასვლელთან შეხვდა პიროვნება, რომელიც არ ვიცი, არც სახელი უთქვია, არც გვარი უთქვია. შეგვიყვანა ცენტრალურ ოფისში, ავედით ზემოთ სართულზე და იქ სათითაოდ იძახებდნენ. Ну, ჩემი რიგი როდესაც დადგა, გამომიძახეს, შევედი და იქ მითხრეს ერთი ვინც შეხვდა ის იყო და მეორე პიროვნება არც ის არ ვიცი იქ იჯდა იმ მეორე პიროვნება ვინც იქ იყო გადმონცა თანხა 20 ლარიანებისას ამის შეკრა 60000 ლარი ალიკა ალოღიშვილი რომელმაც ბესიკ თოფჩიშვილს ნაციონალური მოძრაობისთვის თანხის გადარიცხვა სთხოვა დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეა მან იგივე ოპერაციის ჩატარება თავის ბიძაშვილს შალვა ალოღიშვილსაც სთხოვა ჩვენ ბატონ შალვას ტელეფონით დაუკავშირდით უშუალოდ ვინ დაგიკავშირდა თქვენ და ვინ გთხოვათ რომ დახმარებოდით არის ბიძაშვილი არის ჩემი ალოღიშვილი არის ამ ბიძაშვილი ჩემი თხოვა რა ქვია ალიკა. ეს სამუშაოა ალიკა. გამგებლობაში არის. დედოფლის წყაროს გამგებლობაში? გელა ბიღიაშვილიც დედოფლის წყაროში ცხოვრობს. მისი ხელფასი თვეში 800 ლარია, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას 48000 ლარი შესწირა. დღეს ბატონი გელაც აღიარებს, რომ მას ეს თანხა მისცეს და გადაიწყა. 6 აგვისტოს ვინ იყო მაშინ სხვათაშორის კი აღარ მახსოვს. ეს გამგებ პირველთან გამგებელთან მიცხეს რომ თბილისში ჩახვალო თეგეტა მოტორსის მაღაზიასთან შეხვდება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელიო
Nu da, ești gătcu scuela persu. Zic, mula pară câva, i-o, rogoți gătcharetro, oriată siler, da plus sama siler. Ara permite iarut chiar. Nu, mă albat, mă vii picrero, am amazel la pară câva. Ce-a vedi, ce-a vedi, șeuhtani, moide, vini cu coordinatorii cu tot vini cu, Saheli Arvici Martalia. Șeugrodit, scara eu ne vidam ce cu, ce nu eu ne vidam ce cu, da, roșeugrodit, cu itralo, e cu pismo, e cu pismo, e cu pismo, e cu pismo, mi-a făcut rău. Mi-a făcut rău. Romelii sartului cu arvici, bolul sartului. Da, X Adam Meș Șevidodi. Zic, tito, ca și eu, da, o taxi. Ce Șevidin, scoara eu nebi se. Meș Șevidi, meore Șevidi, ar scoara eu nebi, eti o tricat, scutica de Șevidi, meri Meș Șevidi. Meri ce ni Șevidi, tu avar maxul se gustat, meri Meș Șevidi, meore Șevidi, meri ce ni Șevidi. Ce vedem? Mitresurom, curs mocțimci, ormuz dar vata slarsu, angaris mocțim tot, unde șeitanu, ai am angaris eu. Nokia-s oficialuri distributoris, Goletianis Mplobels, Indmetsarme Chichiko Goletians, 2012 წლის 16 აგვისტოს, ნაციონალური მოძრაობისთვის 60000 ლარი აქვს შეწირული. Იგივე თანხა მართველი პოლიტიკური პარტიისთვის მისმა შვილმა, ბონდო გოლეთიანმა გაიღო. Როგორც ირკვევა ბიზნესმენმა ეს გადაწყვეტილება იძულებით მიიღო. Მან ფული ვისაც აქვს შეტანილი 98% ალბათ რა. Ის თავისურული თანავის არ შეუტანია ფული რა. Ეს იყო იძულებით და ჩემ მე პრედისტორიაც მოგიყვებით, რომ რა მოხდა რა. Მივედით და შევიტანეთ რა ეს ფული. Chichiko Goletiani ამბობს, რომ ნაციონალებისთვის ფულის შეწირვის უფლება ერთგვარი პრივილეგიაც კი იყო, რადგან მათთან მეგობრობა გარკვეულ დაცულობას ნიშნავდა. Იცით როგორ იყო, რომ აი დიდი პატივი იყო, რომ ფული გადაგეხადა, რომ მაგის უფლებას გაძლევდნენ, რომ ფული გადაგეხადა რა. Patis ხცემდნენ ასე თქვა რა, რომ აი შენ ღირსი ხარ და უფლება გაქვს, რომ ეს ფული გადაიხადო რა. Და თუ არ გადაიხდია რა, ის ფინანსურიდან დარეკილია და უკვე შეგახსენეს უკვე თავიანთი თავი რა. ბატონ ჭიჭიკოს შემოსავლების სამსახურთან ურთიერთობის მწარე გამოცდილება აქვს. მას ნაციონალური მოძრაობისთვის თანხის შეწირვა 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების წინაც თხოვეს. ნოკიას ერთადერთმა დისტრიბუტორმა საქართველოში მაშინ ამ შეთავაზებაზე უარი თქვა. 2008 წლის საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების წინ დამიკავშირდნენ ფინანსური პოლიციიდან ვინმე დავით ჯაფარიძე, რომელიც იყო მოადგილე დავით ქარსელაძის, ფინანსური პოლიციის უფროსის. Და ისე მეგობრული საუბრის დროს შემთავაზეს, რომ შემეტანა ორი ორგანიზაციიდან ფული წინა საარჩევნოდ, რომ დავხმარებოდი ნაციონალურ მოძრაობას რა. Რაზეც მე განმოცხადე უარი და ამის შემდეგ ორი კვირის თავზე, ანუ 20 დღის თავზე ჩვენთან შემოვარდა 50 კაციანი ჯგუფი. დააკეტეს ჩვენი ყველა მაღაზია, დამიყადაღეს ყველა ჩვენი ანგარიში, პირადი ორგანიზაციის ყველა და წელიწადნახევარი გარჩევების შემდეგ დამარიცხეს 3.400.000 ლარი. Chichiko Goletianis აზრით, ჯარიმა იმდენად აბსურდული მიზეზით დააკისრეს, რომ მის წინააღმდეგ სანქციების გამოყენებას მხოლოდ პოლიტიკურ ანგარიშტორებას უკავშირებს. საგადასახადო სამსახურმა Goletianis ქსელის შემოწმება არჩევნებიდან 18 დღეში, 2008 წლის 9 ივნისს დაიწყო. შემოწმება მოიცვა 2004 წლის 1 იანვრიდან 2008 წლის 10 ივნისამდე პერიოდი. Goletianis ფინანსისტი ბესო ფაჩუაშვილი საუბრობს იმ დარღვევებზე, რაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ იქნა დაშვებული. 2008 წლის აგვისტო-სექტემბერში ჩატარებული საგადასახადო შემოწმებით შემოწმების აქტით დაფიქსირდა ასეთი რამ, რომ 2004 წლის 1 იანვრიდან 2008 წლის 10 ივნისამდე ამ საწარმოს გაყიდული ჰქონდა გარკვეული თანხის ტელეფონები, ვთქვათ A,
revizijam datvala am gagiduli telefonebis tvitghirebuleba vtkvat b da daaskna rom turme gagiduli sakonlis tvitghirebuleba 45000 larit am 4 წლის განმავლობაში მეტი იყო მადგანვე მიღებულ შემოსავალს. იმ დროინდელი კანონმდებლობით თუ პროდუქტი თვითღირებულებაზე ნაკლებად იყო გაყიდული, ასეთ შემთხვევაში საგამოძიებო სამსახური თავად ადგენს შემოსავლების და გასავლების სტრუქტურას და ამის მიხედვით ახდენს გადასახადების გადათვლას. თუმცა საყურადღებოა, რომ შემოსავლების სამსახურმა გოლეთიანი საბუთების განხილვისას არ გაითვალისწინა 595000 ლარიანი შემოსავლის დამადასტურებელი დოკუმენტაცია და ისე მიიღო გადაწყვეტილება. როდესაც მე რევიზიის აქტს გავეცანი და ნახე რეალიზაციის თანხები როგორ იყო დათვლილი, აშკარად აღმოვაჩინე, რომ გამორჩენილი იყო რეალიზაციების დიდი თანხა. აღნიშნული უზუსტობის გასასწორებლად კომპანიის წარმომადგენლებმა ფინანსთა სამინისტროს დავების საბჭოს მიმართეს. უკვე ფინანსთა სამინისტროს დავების საბჭოში წარმოადგინე არგუმენტაცია და საბუთები, რომ რეალიზაციის თანხები გასაზრდელი იყო პირობითად თქვა 600000 ლარით. ასეთ შემთხვევაში უკვე რეალიზაცია მეტი იქნებოდა გაყიდული საქონლის თვითღირებულებაზე და რევიზიის მოტივი საფუძველი იმისა, რომ გადაეანგარიშებინათ საბაზრო ფასებად ყველა ჩემი გაყიდული საქონელი, უკვე აღარ იარსებებდა, იმიტომ რომ გამოდიოდა, რომ რეალიზაცია მეტი იქნებოდა გაყიდული საქონლის თვითღირებულებაზე და იმდროინდელი კოდექსის თუ არ ვწდები 210 მუხლი, რომელიც თვითღირებულებაზე დაბალი თანხით გაყიდვის შემთხვევაში საბაზრო ფასების მიღების საფუძველს იძლეოდა, უკვე გაქრებოდა. ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭომ დააკმაყოფილა ჭიჭიკო გოლეთიანის საჩივარი და პროდუქტის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლების ხარჯზე მონაცემები შეცვალა. თუმცა ახალ სარევიზიო აქტში ფინანსური პოლიციის წარმომადგენლებმა ხარჯების დათვლის მეთოდიკაც შეცვალეს და ხარჯები მაინც გაზარდეს. მოვიდა ახალი დასკვნა, სადაც დაიწერა, კი, ეს ყველაფერი ფაქტობრივი გარემოება, შევისწავლეთ, აღმოჩნდა, რომ რეალიზაციაში გამორჩენილი იყო 600000 ლარზე მეტი, რისი გათვალისწინებითაც ფასთაშორის ხეობა დადებითი გამოდის, მაგრამ ჩვენ გამოგვჩვა, რომ თვითღირებულებაზე უნდა დაგვემატებინაო თანამშრომლობის ხელფასები, დაცვის ხარჯები, დენის ყველაფერი, ანუ ის იჯარის თანხები, ყველა ის კომპონენტი, რომელიც თვითღირებულებაში არ შედის, ანუ ყველა ხარჯი, რომელიც, ასე რომ ვთქვათ, წარმოადგენს კომერციულ ხარჯებს და არავითარი კავშირი საქონლის თვითღირებულებასთან არ გააჩნია. ამ შემთხვევაში ფინანსურმა პოლიციამ დარღვევით აამოქმედა საგადასახადო კოდექსის 211 მუხლი, რომელიც აქტივების ღირებულების დაანგარიშების წესს განსაზღვრავს. აღნიშნული უზუსტობის გასარკვევად მიმართეთ ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორ ნიკო ბაკაშვილს, რომელმაც დაგვიდასტურა, რომ ეს მუხლი გოლეთიანს არასწორად მიუღენეს. 211 მუხლი არის აქტივების, არის გრძელვადიანი კაპიტალური დაბადებები, ძირითადი საშუალებების, აქედან გამომდინარე აღნიშნული პროდუქციის, ანუ იმ საქონლის თვითღირებულების განსაზღვრისას, რომელიც სარეალიზაციოდ არის გამიზნული, მის ღირებულებაში არაფერი კავშირი არ აქვს აქტივების ღირებულებასთან და იქიდან გამომდინარე ანარიცხების ჩართვას. ანუ ეს მუხლი შეცდომითაა. რა თქმა უნდა, ეს არის 211 მუხლი, რომელიც აქტივების ღირებულების განსაზღვრად სასახად არის მითითებული. ეს არის მისი შეძენის, მშენებლობის, მონტაჟის, დადგმის ხარჯები. ეს არის გრძელვადიანი აქტივები, გრძელვადიანი კაპიტალური დაბანდებები, ანუ აქტივების ის ნაწილი, რომელსაც ძირითად საშუალებებს უწოდებთ. ხოლო რაც შეეხება სასაქონლო მატერიალურ მარაგები, ეს აქტივების მუხლია, მაგრამ ეს არის მარაგები, სასაქონლო მატერიალურ მარაგები, ანუ გასაყიდად სარეალიზაციოდ გამისვლა. როგორ ითვლება საქონლისან მომსახურების თვითღირებულება? ამ კითხვით შემოსავლების სამსახურის სპეციალურ გამოკვლევათა და ფინანსური ექსპერტიზის დეპარტამენტის უფროს ანზორ ფეიქრიშვილს მიმართეთ. ანზორ ფეიქრიშვილი ამ მარტივ კითხვაზე სწორად პასუხობს. საქონლის თვითღირებულებაში ასეთი ისინი არ შედის. ეს არის ზედნადები ხარჯებია მის თვითღირებულების ზევი. თვითღირებულებაში შედის მისი შესყიდვის, ტრანსპორტირების ხარჯი და საბაზრო გადახდილი გადასახადები.
ინდმეწარმე ჭიჭიკო გოლეთიანის საქმის სარევიზიო აქტზე, რომლითაც მეწარმე დააჯარიმეს, თავად ანზორ ფეიქრიშვილი აწერს ხელს. შესაბამისად, ბატონ ანზორს კითხეთ, რატომ მოხდა მეწარმე გოლეთიანის დაჯარიმება სხვა კომერციული ხარჯების გათვალისწინებით. მან ამ კითხვაზე ვერ გიპასუხა. Ну ასე ზეპირად, ასე ზეპირად მე ამაზე ვერ გიპასუხებ. ზეპირად ვერ გიპასუხებ. რაც იწერია, იმაზე მიპასუხებ. ხომ იმასუხებ, თვითდებულებაში არ შეიტანებაო ადმინისტრაციული ხარჯი. Da, mașii rătău, ca gătuali este nebunul, tu dure bune bășii, ხელფასები bine, da, sfa, harge bine. Aramax gătuali este nebunul. Da, că nici am văzut rinul e bătău. Mi-ar vici, ar maxos, chide că om nevi, ar maxos. Გარდა დათვლის მეთოდის შეცვლისა, ფინანსური პოლიციის თანამშრომლებს ჭიჭიკო გოლეთიანის დასაჯარიმებლად საბუთების გაყალბებაც დაჭირდათ. საგადასახადოში გააყალბეს ხარჯი რომ ეწერა 600,000, ამათ ჩაწერეს 900,000. აი, ერთი საბუთი, აი მეორე საბუთი, მაგათი დაწერილი. მაგრამ ამას რომ უდებთ იქ განყილვაზე, არა? აი, ეს პეპსი ლაითი თუ კოკა ლაითი, აა, რომელი ჯობია? ვინ გისმენს? ჩემ ციფრებით რას გველაპარაკ? ფაქტებით გველაპარაკ. რა ფაქტებით? ამაზე მეტი ფაქტი რა გინდა? სიყალბეს წერს შენი რევიზორი და მეტი რაღა ფაქტები. სარევიზიო კომისიის ოქმში მითითებულია, რომ ჭიჭიკო გოლეთიანის 2007 წლის ხარჯი შეადგენს 998,121 ლარს, ნაცვლად 328,910 ლარისა. ბესო ფაჩუაშვილის განმარტებით ეს მონაცემები გაყალბებული დოკუმენტის საფუძველზეა დადგენილი. 2007 წელს წარდგენილი გადასახადების დეკლარაციაში ნათლად ჩანს, რომ 2007 წლის ადმინისტრაციული ხარჯი შეადგენდა 328,910 ლარს. ალბათ გაგვიზარდეს ადმინისტრაციული ხარჯები საერთაშორისო ფინანსური აღრიცხვის სტანდარტების ყოველნაირი დარღვევით. მიუმატეს ადმინისტრაციული ხარჯები თვითღირებულებას და ესროარეყოთ თვითონ ადმინისტრაციული ხარჯების რიცხვი ალბათ შეცვალეს და ზედმეტად დაამატეს 600,000-ის ფარგლებში თანხა. აი ეს არის ყველა ის მანკიერი მექანიზმი, რომელმაც მისცა მათ საშუალება, რომ გადაეთვალათ ვითომდა ჩვენი გადასახადები და აეწიათ ეს თავის ჯარიმა საურავებიანად 2,300,000. ანზორ ფეიქრიშვილი დღესაც იმავე თანამდებობაზე მუშაობს, სადაც 2008 წელს მუშაობდა. ჩვენ მას ვკითხეთ, თუ რატომ შეიძლებოდა მეწარმეს ხარჯი არ გამოეჩინა და რის საფუძველზე დაადგინა მისმა სამსახურმა, რომ ჭიჭიკო გოლეთიანმა 2007 წელს 600,000 ლარის ხარჯი დამალა. ალოგიკა კაცო, ქმნებარება რომ მეწარმემ დამალოს ხარჯი. ხარჯი რომ დამალოს მეწარმე. ხარჯი რომ დამალოს? ასეთი ხარჯის დამალვა? მე მაგალითად ხარჯის დამალა ხდება, როდესაც არასდროს ესეთი ფიქტიური არის და იმას ურჩევნია 200 ანუ ყალბი დოკუმენტის წარდგენას, ურჩევნია საერთოდ წარმოადგენოს ეს დოკუმენტი და დაიმალა ხარჯი, ხო, თავისთავად. მაგრამ რატომ უნდა დამალოს? პირიქით, თუ აქვს ხარჯი რეალურად, ის რატომ უნდა დამალოს, ხო? თუ აქვს რეალურად და შეიძლება შესაძლოა ნაკლებად დაიბეგრება. ხარჯი რატომ უნდა დამალოს? ეს სრულიად გამორიცხულია, ხო? თავისთავად ხარდია, რომ ხარჯი თუ იზრდება, დარიცხვა მცირდება შესაბამისად. ხო, ახლა ხარჯი გაუზარდო რაღაცა ისეთი იმისთვის, არასწორად ეს საერთოდ ალოგიკურია, ხო? გარდა იმისა, რომ მეწარმის მიერ ხარჯების დამალვა არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება, ინდმეწარმე ჭიჭიკო გოლეთიანს შევსებული აქვს მოგების დეკლარაციები და გადახდილი აქვს შესაბამისი გადასახადები. თუ ფინანსურმა პოლიციამ აღმოაჩინა, რომ გოლეთიანი ტელეფონებს თვითღირებულებაზე ნაკლებ ფასად ყიდდა, მაშინ გაუგებარია, საიდან უნდა გადაეხადა მას მოგების გადასახადი. საინტერესოა, რომ ფინანსურმა პოლიციამ გოლეთიანი 2006 წელსაც შეამოწმა. მაშინ საწარმოში დარღვევები არ ყოფილა. რევიზიას რომ წაიკითხა ყველა ჩემი საბუთი. არ ქონოდა წინასწარ აკვიატებული განზრახვა, გინდა თუ არა, დავარიცხო. დადგებოდა ის შედეგი, რომელიც დადგა 2006 წელს. მაშინ როცა ეს ხელისუფლება, წინა ხელისუფლება ახალი მოსული იყო. 2008-ში აშკარა ჩემი შეგრძნებაა, რომ იდგა მიზნად შედეგი და მე მას მიუყენეს მეთოდი. დოკუმენტების გაყალბებით ფინანსურმა პოლიციამ მოიპოვა უფლება, რომ გოლეთიანის საცალო და საბიტუმო ქსელში რეალიზებული საქონელის სარეალიზაციო ფასი თავად დაედგინა. აი ასეთი გაყალბების შედეგად მათ დატოვეს ზალაში საბაზრო ფასის მიღენების პრინციპი და დაიწყეს ამ საბაზრო ფასის მიღენება ყველა გაყიდულ საქონელზე.
დაჯარიმების მიზეზის პოვნის შემდეგ ფინანსურმა პოლიციამ გოლეთიანის მიმართ უსამართლო ბრალდებების მიღენება განაგრძო. Პროცესის მეორე ეტაპზე საქსტანდარტის მონაცემების საფუძველზე მოხდა 2004 წლიდან 2008 წლამდე გაყიდული ყველა ტელეფონის საბაზრო ფასის დადგენა და გოლეთიანის შემოსავლები თავიდან გადათვალეს. ანუ მოხდა ისე, რომ საბითმო ქსელში გაყიდული პროდუქტიც ისე გაატარეს, როგორც საცალო ბაზარზე, შედარებით ძვირად რეალიზებული. Შედეგიც შესაბამისი დადგა. ჭიჭიკო გოლეთიანი, რომელმაც 2008 წელს ნაციონალური მოძრაობისთვის 200,000 ლარით დახმარებაზე უარი თქვა, 3,400,000 ლარით დააჯარიმეს. Დღეს ფინანსური პოლიციის მაღალჩინოსანი აღიარებს, რომ ბიზნესისადმი ასეთი დამოკიდებულება არასწორია და ამბობს, რომ დღევანდელ სიტუაციაში ისე ვეღარ მოიქცევა, როგორც 2008 წელს. ეხლა რო შევამოწმო, მაგალითად, დღეს უკვე ამას ვეღარ ჩავწერი, იმიტომ რომ 200-მა განიცადა და 211-მა განიცადა ძალიან დიდი ცვლილება. Და მე ვთვლი, რომ ეს ცვლილება მაშინვეთი უნდა ყოფილიყო და გაგება უნდა ყოფილიყო მაშინვეთი ცოტა სხვანაირი. Საქართველოს ბიზნესის დაწყების სიმარტივის კუთხით მსოფლიო რეიტინგების მოწინავე პოზიციებზეა. თუმცა ყოფილი ხელისუფლების პირობებში ეს მაჩვენებელი ეკონომიკური განვითარებისა და ბიზნესის სტიმულირების გარანტი ვერ გახდა. პირიქით, ნაციონალური მოძრაობის მიერ წარმოდგენილი ვირტუალური ბიზნეს გარემო ძალიან ბევრი ადამიანისთვის ერთგვარი ხაფანგი გამოდგა. ნახოთ, როგორ და რატომ დაუნგრიეს ობიექტი ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში დაბრუნებულ ბიზნესმენს. ეს დოკუმენტი საჯარო რეესტრის ვებგვერდზეა განთავსებული. ამ მონაწერის თანახმად ვაჟებშაველას გამზირზე 72 ნომრის მიმდებარედ ორსართულიანი შენობა დგას. საერთო ფართით 127 კვადრატული მეტრი. მიწის ნაკვეთის და ქაღალდზე არსებული უძრავი ქონების მეპატრონე ოფიციალურად დღესაც კერძო პირი თამარ ერიაშვილია. 2005 წლის 22 დეკემბრამდე ამ ადგილას შენობა მართლაც იდგა. აქ ავტოსამრეცხაო და სხვა საყოფაცხოვრებო დანიშნულების ობიექტი ფუნქციონირებდა. თუმცა იმდროინდელმა ხელისუფლებამ ამ ბიზნესის მეპატრონეებს საახალწლო საჩუქარი გაუკეთა. შენობა დაუნგრია და ბიზნესი გაუჩანაგა. შენობის ფასადის და თვითონ შენობაც ისე იყო აშენებული, რომ ძალიან შემსაუბრა სტანდარტებს, ანუ რას უნდა ყოფილიყო მაშინ და პერიოდში ხო და არანაირი საფუძველი არ არსებობდა, რომ მაგის მე ამის გამიდა, რომ დაინგრია შენობა. ზურაბ ტალახაძე 1987 წლიდან 2004 წლამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში საქმიანობდა. ვარდების რევოლუციის შემდეგ ის სამშობლოში დაბრუნდა და ბიზნესის წამოწყება გადაწყვიტა. ტალახაძემ საყოფაცხოვრებო დანიშნულების ობიექტი მისი ოჯახის ახლობელის თამარ ერიაშვილის კუთვნილ ტერიტორიაზე ააშენა. 2005 წლის 22 ნოემბერს ზურაბ ტალახაძემ მიიღო მერიის ზედამხედველობის სამსახურიდან გაფრთხილების წერილი, რომელშიც მოყვანილი სამი პუნქტის დარღვევის შემთხვევაში იმდმეწარმის მიმართ გატარდებოდა გარკვეული სანქციები. თუმცა იმის გამო, რომ საწარმო სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებდა, მუშაობა ჩვეულ რეჟიმში გააგრძელა. ამის შემდეგ მეწარმეზე დაიწყო ზეწოლა, იყო მუქარის ზარები და გაფრთხილება, რომ შენობა უნდა დანგრეულიყო. არანაირი დოკუმენტი, რომელიც შეეხებოდა აღნიშნული შენობის ნგრევას, არ არსებობს და ყველაზე მეტად უბედური რაც აქვს ამ შემთხვევას და ძალიან ცუდი და სამართლებრივი ნორმებიდან აბსოლუტურად ამოვარდნილი არის ის, რომ შენობა, რომელიც დაანგრიეს ძალოვანმა და მერიის სამსახურებმა კოორდინირებულად და ერთად, მიუხედავად ამისა, საკუთრების უფლება ისევ დარჩა იგივე მესაკუთრეზე, ქალბატონ თამარზე, როგორც ეს იყო იმ თავითვე. მიუხედავად შენობის დანგრევისა, მერიის საქალაქო სამსახური ოფიციალურად დადასტურებს, რომ აღნიშნული შენობა წესების სრული დაცვით იყო აშენებული. ზედამხედველობის სამსახური ასევე აცხადებს, რომ ობიექტის დემონტაჟის ნებართვა ამ სამსახურს არ გაუცია. ზურაბ ტალახაძის მხარე კი აცხადებს, რომ ნგრევა სწორედ ამ სამსახურის თანამშრომლების მიერ და ამავე სტრუქტურის ტექნიკით მოხდა. სამსახურის უფროსი ლაშა მაკაცარია ნგრევის პროცესს თავად ესწრებოდა. დიახ, ნგრევის დროსაც იქ იყო, ამას არსებობენ მოწმეები, არსებობს ჩანაწერები, იმიტომ რომ ეს არ მომხდარა რაღაც ფარულად და მალულად, იქ იყვნენ ბავშვები, იყვნენ მათი მშობლები, იყვნენ მცირეწლოვნები, იყვნენ ხანდაზმული ადამიანები და ეს ხდებოდა ყოველს თვალწინ. ამიტომ პატრულიც კი იქნა გამოძახებული და თუ შესაბამისი ჩანაწერების აწევა იქნება, ასე ვთქვათ, ამონაწერის აღება შესაძლებელი, გამოჩნდება, რომ პატრულიც იქნა გამოძახებული, მაგრამ მოსული პატრული ნამდვილად არაფერ რეაგირება არ მოუხდენია.
Zurab Talahadzis business-is ganadgurebis sakitkhit sakhalkho damtsvelis ofisits dainteresda. Es tema imdroindeli ombudsmenis Sozar Subaris angarishits mokhda. Kanonizatsiobaze laparaki davitsvat kanonizatsiobarisnebuli protsedurebi. Meore shenoba, romelis daingra sabortaloze, moduli shenobis kverdi, prostaltar gaukvaris kontapashis da pirada armaxtos, is shenoba daingra kanonon, imtoro kanonirad ipo ashenebuli. Kidev erti paradoksi, romelis samsakmeshi fiksirdeba, isaa rom shenobis demontazhis miuchedavat, ofitsialurat is mainz arsebobs, da aseti chanatseri reestris webgverdze isev aris. Anu meriis sakhalako samsakhuris mier shenobis demontazhi sisxlis samartlis danashaulia. Sajaro reestris amonatseri gvaqs khelt, romlis saphutzvelze me dghesats vitulebi am shenobis mesakutret. Faktiurat, 7 წელია შენობა დანგრეულია.